29 ივნის გახდება ცნობილი აღუდგენენ თუ არა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა. სააპელაციო სასამართლო გადაწყვეტილება სწორედ ამ დღეს გამოაცხადებს. სხდომა დღეს გაიმართა და მასზე მხარეთა მტკიცებულებები განიხილეს. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას დაუსაბუთებელს უწოდებენ და ამბობენ, რომ პრეზიდენტის წარმომადგენლებმა საკუთარი მტკიცებულებები ვერ დაასაბუთეს. დღევანდელ პროცესს ეკა ბესელია, მანანა კობახიძე და სპეციალურად მოწვეული ამერიკელი ადვოკატი ბენჟამენ შიუ აკვირდებოდნენ. ვერნერ მტკიცებულება ვერ წარმოადგინეს, თქვეს რომ სატელეფონო საუბრით დადასტურდაო რაღაცა გარემოება, როცა უთხარი სატელეფონო საუბრით რა გარემოება დადასტურდა, სატელეფონო საუბრის დამადასტურებელი მტკიცებულება ვერც სატელეფონო ჩანაწერის, ვერც სატელეფონო ოქმის წარმოადგენა ვერ შეძლეს. ამ სასამართლო სააპელაციო ინსტანციას აქვს დღეს შანსი და შესაძლებლობა, რომ ის სირცხვილი, რომელიც შიშის გამო ჩაიდინა ქვეყნის პირველმა პირმა, მიხეილ სააკაშვილმა, როცა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა ჩამოართვა, ხაზი მინდა გაუსვა, შიშის გამო მიიღო მანეს გადაწყვეტილება. აი, სირცხვილი სასამართლომ შეუძლია აარიდოს ქვეყანას. იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბატონ ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში და კოალიცია ქართული ოცნების მიმართ, სასამართლო იღებს აბსოლუტურად დაუსაბუთებელ, უკანონო და უსაფუძვლო გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, მე მოლოდინი იმისა, რომ ეს სასამართლო ამ შემთხვევაში გაბედავს და მიიღებს კანონიერ გადაწყვეტილებას არ მაქვს.